მადლობას გიხდით დღევანდელი დღის ორგანიზატორებს ამ მნიშვნელოვანი დღის ორგანიზებისთვის. მე მქონდა პატივი შარშანაც წავდგარიყავი ეროვნულ კონფერენციაზე და წარმატებითაც გამოვედით. ასე რომ დღეს წარმატებას უსურვებ ყველა გამოსვლას და გაგაცნობთ ჩემი მოსწავლეების მიერ განხორციელებულ კომპლექსურ დავალებას. ეს არის ლიფტის მოდელის დამზადება. Ხავთ ქაღალდი. Am slide-ze gwaqs ertkvari sarchevi, romel sakitkhabsats gvekneba prezentatsiashi saubari. Me gakhlavart Sacheris munitsipalitetis sofel Savanis sajaro skolis daqebiti klasebisa da matematikis pirveli meekse klasebis tsamqani mastavlebeli, kompleksuri davaleba ganmakhortsiele amave skolis mekhute klasshi, sadats mostavleta raodzenoba iqo 19, sagani iqo matematika, kompleksuri davaleba liftis modelis damzadeba. Სამიზნეცნება იყო დამოკიდებულება კანონზომიერება. Განსახილველი საკითხები სიდიდეებს შორის დამოკიდებულება. Ქვესაკითხები იყო ორ სიდიდეს შორის არსებული დამოკიდებულების გამოსახვა ცხრილის საშუალებით კანონზომიერება. Საკვანძო კითხვა იყო როგორ უნდა გამოსახოთ ორ სიდიდეს შორის დამოკიდებულება ცხრილის სახით. Როგორ არის შესაძლებელი დამოკიდებულების გამოყენება მათემატიკური ამოცანებისა და რეალური ვითარების წარმოდგენისა და განზოგადებისათვის. Დავალების პირობა ესეთი იყო. Დაამზადე ლიფტის მოდელი და გამოიკვლია მისი მუშაობის პრინციპი. Გამოთქვი ვარაუდი, ჰიპოთეზა და შეამოწმე. Ჩაატარეთ და დაადგინეს სხვადასხვა კავშირები. Ცდის ორგანიზება შემდეგნაირად უნდა მოგვეხდინა. Თქვენს მიერ დამზადებულ ლიფტზე დადეთ ტვირთი. Ტვირთის გვერდით დადეთ სახაზავი. Შპრიცის გუშინ დაწოლით გადაადგილეთ. Მაგალითად 1-1 ან 2-2 ხაზით. Გაზომეთ თითო შემთხვევაში რამდენი სანტიმეტრით დაიწევა ტვირთი. Მიაქციეთ ყურადღება, გუში გადაადგილდეს თანაბრად. Ჩაატარეთ ექსპერიმენტი. Შეიტანეთ მონაცემები ცხრილში. Გაიმეორეთ ექსპერიმენტი 2-3 ჯერ. Შემდეგ ცდაზე დადეთ 2 ჯერ მეტი ან 3 ჯერ მეტი ტვირთი. Გაითვალისწინეთ, რომ ყოველ ცდაზე ტგუში ერთი და იგივე წესით იქნება გადაადგილებული. Დაადგინეთ კავშირები მოპოვებულ მონაცემებს შორის. Რა ხდება, როცა ტვირთის ზომა იზრდება? Შეგიძლიათ თუ არა დააკავშიროთ მოცემული მონაცემები ერთმანეთთან. Რა მაქსიმალურ სიმაღლეზე შეუძლია ლიფტს აწიოს ტვირთი? Დაადგინეთ ხომ არ შეიმჩნევა გარკვეული კანონზომიერება ტგუშის გადაადგილებასა და ტვირთის რაოდენობას შორის, ან ტვირთის მაქსიმალურ სიმაღლეს შორის. Დავალებაზე მუშაობის შემდეგ მოსწავლეს უნდა შეეძლოს აღწეროს, როგორ მუშაობს ლიფტი, რას მოჰყავს მოძრაობაში, როგორ ხდება ტვირთის აწევა. Რაში დაეხმარათ შპრიცები? Თქვენი აზრით, რა ეწოდება მოვლენას, რომლის მეშვეობითაც ტვირთი იწევა მაღლა? Დავალებაზე მუშაობის დაწყების დროს პირველ ეტაპზე ჩემს მოსწავლეებს გავაცანი კომპლექსური დავალების პირობა. Ისინი გაეცნენ, რომ მათ უნდა შეექმნათ ლიფტის მოდელი, რისთვისაც მათ მივეცი დრო 3 კვირა. Ყველამ კარგად იცოდა, რა იყო ლიფტი. Რა დანიშნულება ჰქონდა მას, მაგრამ თუ როგორ იყო მისი მოძრაობის პრინციპი და რას მოჰყავდა იგი მოძრაობაში, ჯერ არ იცოდნენ. გაკვეთილის შემდეგ ეტაპზე დავიწყეთ მუშაობა და გავაცანი გაკვეთილის მიზანი. Ეს იყო სიდიდეებს შორის დამოკიდებულება. Ამიტომ დავიწყეთ მუშაობა ამ საკითხის შესწავლაზე. Ეტაპობრივად ბავშვები აკვირდებოდნენ და იზიარებდნენ, იაზრებდნენ პროცესს. Ვაკეთებდით განმავითარებელ შეფასებას. ნასწავლ მასალას აკავშირებდნენ ყოველდღიურ ცხოვრებასთან. პარალელურად ბავშვებმა დაიწყეს ნამუშევრის შექმნა. მართავდით დისკუსიას, თუ ვინ როგორ ლიფტს აკეთებდა, რა მასალით, როგორ აგებდნენ და ასე შემდეგ. Შემდეგ უკვე ვაგრძელებდით მუშაობას ცოდნის განსამტკიცებლად. ვასრულებდით საინტერესო აქტივობებს. Ვამოწმებდით, ხომ არავისთვის დარჩა რაიმე გაუგებარი და თუ ასეთი აღმოჩნდებოდა საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ვაგრძელებდით მუშაობას. Ბოლო ეტაპზე ბავშვებმა მოახდინეს თავიანთი ნამუშევრების წარდგენა და შემდეგ მოახდინეთ ამ ნაშრომების შეფასება. Გაგაცნობთ მოსწავლეთა ნამუშევრებს.
რამდენიმე მოსწავლის ნამუშევარი გვაქვს, რა თქმა უნდა, გამოტანი, რომელთაც შეასრულეს დავალება. ერთ-ერთი მოსწავლე ეს გიორგი ტყემალაძე გახლავთ, რომელმაც წარმოგვიდგინა ლიფტის მოდელი, ჩაატარაც და რა თქმა უნდა მოსწავლეთა ფოტოების ატვირთვის შესახებ შობლებისგან ნებართვა აღებული გვაქვს და გვაქვს ნებართვის ფურცელიც შევსებული. ესეც შემდეგი მოსწავლე გახლავთ, ირაკლი ქიმაძე. Მოსწავლეთა ნამუშევრების შეფასება. ეს ნამუშევრები მიმართებით დონეზე იქნა შეფასებული. Მოსწავლეზე ისმის განსახილველი საკითხის არსი, დამზადებული აქვს ლიფტის მოდელი, ჩატარებული აქვს ცდა, მონაცემები დაორგანიზებული აქვს, გამოთქვამს მოსაზრებებს რეკომენდაციის სახით, ურჩიეთ, რომ დავალება კარგად გაქვს შესრულებული, კარგი იქნება, თუმეტ ყურადღებას დაუთმობ დასკვნების გამოტანას, გამოთქვამს შენს დამოკიდებულებას საკითხისადმი, შესწავლის საკითხს და უკავშირებ ყოველდღიურ ცხოვრებას. Თუ გაითვალისწინებ რჩევებს, წარმატებას აუცილებლად მიაღწევ. Შემდეგი მოსწავლის ნამუშევარი ოდნავ განსხვავებულია. Როგორც ნახეთ, ამ მოსწავლეებმა შპრიცებით დაამზადეს ლიფტი, ხოლო აი ამ მოსწავლეს სანდრო ქავთარაძემ მექანიკური ლიფტი დაამზადა, რომელიც აი ამ ლიფტის უკან მიმაგრებული აქვს კოჭა, რომელზეც ძაფი გადაეხვევა. წინ გადახვევის შემთხვევაში ლიფტი ადის ზემოთ და აყავს ტვირთი, ხოლო უკან გადმოხვევის შემთხვევაში ჩამოყავს ქვემოთ ლიფტი და სხვადასხვა სიმძიმის ტვირთზე მოსწავლემ მოახდინა ცდის ჩატარება და გამოთქვა თავისი მოსაზრება. Შემდეგ მოსწავლემ წარმოგვიდგინა ვიდეოს სახით საკუთარი ნამუშევარი და მოუსმინოთ და მოსწავლეს. ეს არის სანდრო კომლაძე. მოგესალმებით, მე ვარ სავანის საჯარო სკოლის მე-5 აკლასის მოსწავლე სანდრო კომლაძე. დღეს წარმოგიდგენთ კომპლექსურ დავალებას მათემატიკაში. ლიფტის დასამზადებლად გამოვიყენე მუაოს ქაღალდი, თუნუქის ღერო, სამედიცინო შპრიცები. Ნახოთ, როგორ მოძრაობს ლიფტი. ლიფტის სადგამზე მოვათავსოთ გასაღები. შპრიცის ჯგუფში გადავადგილოთ 5 ერთეული. Და ნახოთ, რა სიმაღლეზე აიტანს ლიფტი გასაღები. Გავზომოთ ლიფტის მიერ გავლილი მანძილი. Როგორც ჩანს, ლიფტმა გასაღები აიტანა 1 სანტიმეტრზე. ახლა შპრიცის ჯგუფში გადავადგილოთ 10 ერთეულით. Გავზომოთ ლიფტის მიერ გავლილი მანძილი, რაც უდრის 2 სანტიმეტრს. Ახლა გადავაადგილოთ 15 ერთეულით. ამ შემთხვევაში ლიფტმა გაიარა 3 სანტიმეტრი. ახლა ლიფტზე მოვათავსოთ 2-ჯერ მეტი სიმძიმის ტვირთი. Ნახოთ ახლა როგორ იმოძრავებს ლიფტი. Გავზომოთ ლიფტის მიერ გამლილი მანძილი. Როგორც აღმოჩნდა, ლიფტმა გაიარა 9 სანტიმეტრი, ანუ 5 მმ. ახლა გადავაადგილოთ 10 ერთეულით. ლიფტმა გაიარა 1 სანტიმეტრი. ახლა გადავაადგილოთ 15 ერთეულით. ლიფტმა გაიარა 1 სანტიმეტრი და 5 მმ. ახლა ლიფტზე მოვათავსოთ 3-ჯერ მეტი სიმძიმის ტვირთი. ისევ მოამოძრაოთ 5, 10, 15 ერთეულით. პირველ შემთხვევაში ლიფტმა გაიარა დაახლოებით 3 მმ. ათი ერთეულის დროს ლიფტმა გაიარა დაახლოებით 7 მმ. 15 ერთეულის დროს ლიფტმა გაიარა 1 სანტიმეტრი. როგორც ცხრილიდან ჩანს, ლიფტზე სხვადასხვა ტვირთის დადების დროს
სხვადასხვა მანძილს გადიოდა ლიფტი. ორჯერ მეტი სიმძიმის დადების დროს ლიფტი ორჯერ ნაკლებ მანძილს გადიოდა. სამჯერ ნაკლები სიმძიმის დადების დროს ლიფტი სამჯერ ნაკლებ მანძილს გადიოდა. რამდენჯერაც ზრდი ტვირთის წონა, იმდენჯერ მცირდება ლიფტის მიერ გავლილი მანძილი. ერთი და იგივე ზემოქმედების დროს. გმადლობთ ყურადღებისათვის. ორი მოსწავლის ნამუშევარიც გვაქვს ვიდეოს სახით. მოგესალმებით, მე ვარ ბუბა მოდებაძე. დღეს წარმოგიდგენთ მათემატიკაში კომპლექსურ დავალებას. მე დავამზადე ლიფტის მოდელი, რომლისთვისაც გამოვიყენე ძრავი, მუყაოს ქაღალდი და კოჭი. ლიფტისთვის გამოვიყენე სათამაშო ჯამი. გაგაცნობთ ლიფტის მუშაობის პრინციპს. ელექტროსადენებს ვაერთებ ბატარეაზე და რის შედეგადაც ლიფტი იწყებს მოძრაობას. მაქსიმალური სიმაღლე, რომელზეც ლიფტ შეუძლია ტვირთი აიტანოს, არის 36 სანტიმეტრი. მოათავსოთ ლიფტში მსუბუქი წონის ტვირთი. თან დავნიშნავ რა დროში აიტანს ლიფტი ტვირთს. ლიფტმა ტვირთის ატანას 4 წამი მოანდომა. გამოთვალეთ რა სიჩქარეთი მოძრავა ლიფტმა. როგორც აღმოჩნდა, ამ ლიფტმა იმოძრავა 9 სანტიმეტრი სიჩქარით. ახლა მოათავსოთ საშუალო წონის ტვირთი. დავინიშნოთ დრო და ვნახოთ რა სიჩქარით იმოძრავებს ლიფტი. ამ შემთხვევაში ლიფტმა ტვირთის ასატანად 6 წამი მოანდომა. გამოთვალოთ სიჩქარე. ამ შემთხვევაში ლიფტის სიჩქარე გამოვიდა 6 სანტიმეტრი წამში. ახლა ლიფტში მოათავსოთ უფრო მძიმე წონის ლიფტი. დავინიშნოთ დრო და გამოთვალოთ ლიფტის მოძრაობის სიჩქარე. ლიფტმა მძიმე ტვირთის ატანა 9 წამი მოანდომა. გამოთვალოთ სიჩქარე. როგორც გამოთვლიდან ჩანს, სიჩქარე აღმოჩნდა 4 სანტიმეტრი წამში. ცდის შედეგად შეიძლება გამოვიტანოთ დასკვნა. ერთი და იმავე სიმაღლეზე, რაც უფრო დიდი ტვირთი აქვს, მით უფრო ნაკლები სიჩქარით მოძრაობს ლიფტი. და პირიქით, რაც უფრო მსუბუქი ტვირთი აქვს, მით უფრო მეტი სიჩქარით მოძრაობს ლიფტი. მძიმე ტვირთის ატანის დროს უფრო მეტი დრო ჭირდება, ვიდრე ნაკლები ტვირთის ატანისას. გმადლობთ ყურადღებისთვის. ამუშავრების შეფასი აბსტრაქტულ დონეზე მოსწავლეს სიღრმისეულად აქვს გააზრებული საკითხის არსი, დამზადებული აქვს ლიფტის მოდელი, ჩატარებული აქვს და ცდის შედეგები დაორგანიზებული აქვს ცხრილში, გამოტანილი აქვს დასკვნა ლიფტის მოძრაობის პრინციპის შესახებ, გამოთქვამს ვარაუდებს, ჰიპოთეზებს, მიღებული ცოდნა დაკავშირებული აქვს ყოველდღიურ ცხოვრებასთან. რეკომენდაცია: დავალება და ძალიან კარგად გაქვს შესრულებული, გააზრებული გაქვს საკითხის არსი. გააგრძელე ასეთი მონდომებით მუშაობა და წარმატებას ყოველთვის მიაღწევ. 19 მოსწავლე იყო სულ კლასში, როგორც აღნიშნე, კომპლექსური დავალების შესრულების ხარისხის მიხედვით ისინი გადანაწილდნენ სხვადასხვა დონეზე. ამ სლაიდზე მოცემული გვაქვს ჰიპერბმულები, კომპლექსური დავალების ბარათის, შეფასების რუბრიკა ბავშვების, ეს არის რესურსები, აქტივობები, რომელიც გამოვიყენეთ გაკვეთილზე, ტელესკოლის გაკვეთილები გამოვიყენეთ, საშინაო სკოლის გაკვეთილი ქვიზები, ამოცანები, ცხრილები, რომელიც მე თვითონ შეუდგინე ბავშვებს, მივაწოდე და მუშაობდით აი ამ სახალისო და საინტერესო საკითხებზე. მოსწავლეთა ზოგადი შეფასება გვაქვს მოცემული, კიდევ აქვს და ეს იყო სულ რაც მინდოდა თქვენთვის მეჩვენებინა. მადლობას გიხდით ყურადღებისთვის.